ტერიტორია შავის ზედა ნაწილი და ხევსურეთი თლიანად ეკავათ იმას დევებს. ხოდა ეს დევები ჭედლები ყოფილან და უამრავ უგვან საქმეს შვებოდნენ. ყველაზე ეგეთი გადმოცემაა, რომ კოპალა და დედამისი წასულან ტყეში ფიჩხზე, კოპალა პატარაა. ხოდა დაიჭირეს დევებმა. დედა მაშინვე მოკლეს და კოპალას დაუწყეს ზრდა, რომ ცოტა გაიზარდოს, გასუქდეს და მერე შეჭამოდა. ხოდა ამასობაში კოპალა გაეპარა დევებს და გადმოვიდა ივრის ხეობაში, თიანეთს ზემოთ არის იხინჭა. იხინჭის წმინდა გიორგის სალოცავია, ეხლა ძველი ეკლესიაც არის იქ და აი იქ ბერებთან მივიდა და თან ძლავრი ბავშვი იყო თავიდანვე და გადაისახა მიზნად, რომ დევები უნდა ამოწოდოს. რა უნდა ვკითხოთ? აი ეს რო იყო კოპალა იყო, ეს დევებმა წამოიყვანეს მერე და ესე იგი ეს ხევსურეთი და ეს თუ ზემო თუშეთი კოპალა სამფლობელო იყო, თუ დევების სამფლობელო იყო და კოპალა მოდა. კოპალამ და იახსარმა გაათავისუფლეს ფშავ ხევსურეთი დევებისაგან. გაწმინდეს მთლიანად, ჯერ კოპალამ წაართვა ძირითადი საბრძანებელი ციხე გორი, რომ გაიზარდა კოპალა, გამძლავრდა და იქ იხინჭაში იყო და მუდმივად ღმერთს ეხვეწებოდა, იმდენი ძალა მომეცი, რომ დევებს მოერიო, დამბადებელმა ასეც ახიან ფშავ ხევსურები უზენა ეს ღვთაებას ღმერთს. თუშები ეძახიან მორიგე ღმერთი. მორიგე ნიშნავს ქვეყნიერებისათვის წესრიგის მიმცემი, გამრიგებელი. მორიგე, ხო, ხო, მორიგე რიგის მიმცემი. ფშავ ხევსურეთში დამბადებელია. აი ამ დამბადებელმა კოპალას მისცა ცხრა უღელი ხარკამეჩის ძალა, დაქანებული ზვავის სისწრაფე და ცეცხლის ფრქველი ლახტი. გაიშტუბა დევებთან საუბრობს. კოპალა მივიდა ციხეგორს და მივიდა იმ დროს, რომ დევებს შეჯიბრი აქვთ ქვის სროლაში, ერთ-ერთი ქვებს ისვრიან და კოპალა მოთხრა ერთმანეთს მასკოლინეთო. შეხედეს უჩვეულებრივი კაცია და აი გაჩერდი შებოკოკავ შემოვ შეა უნდა ისროლო და ნუ კაი უცდიოდა თუ ისვრი თუ არა და არცაო და ნუ კარგი შეთანხმდნენ და დაავლო კოპალამ ხელი იმ საჯილდაო ქვას, რომელსაც დევები ისვრიან და კარგა შორს გადაარცილა იმ მიჯნას, სადამ დისას დევების ნასროლი მიდის. ოღონდ შავლები ეთქობა ცოტას არ იმედებოდეთ ეს თავისი კოპალა ეგეთი ის წაურიეს ამ ლეგენდას. ვერ გადააცილებდაო, მაგრამ იმანო რა ქვია, კვირია. კვირია არის მორიგე ღმერთის შემდეგ მომდევნო ღვთაება ამ მთიელთა პანთეონში. კვირია მათრახის ველი წამოუკრა და გაამალა ეს ყოველ და გადაცილა. ეს კვირია ფშაველი იყო და ეს... არა, კვირია ღვთაება არის. არა, მაგრამ ადამიანი ხო არის კვირიას? ადამიანი მერე ეს ციური ორი რიგის ღვთაებები ყავთ ფშავ ხევსურებს. ერთნი არიან ნახორციმლარნი, რომლებიც გმირები იყვნენ და ღვთაებად იყვნენ. და მეორენი არიან ციცვეხმოსულნი, ზეციური ძალები, რომლებიც ციდან ჩამოვიდნენ და დაარსდნენ, როგორც საოცარები. ხო და მორიგე ღმერთი მუდმივად ცაშია. ამ მორიგე ღმერთის კარზე ჩამოუსვლელად, ციდან ჩამოუსვლელად იქ არის აგრეთვე კვირია, კვირა. თუშები კვირა ეს ეძახიან, ხევსურები კვირას და ფშავლები კვირიას. ეს არის შუა მავალი ღვთისშვილებსა და მორიგეს შორის. ეს ღვთისშვილები კიდევ არიან ანგელოზები ხალხის დასახმარებლად ღმერთის მიერ გამოგზავნილი თავის საკამოში. ხოდა ეხლა კოპალამ რო ეს დევები ამოწყვიტა, მერე დევებმა თქვეს, რომ მოდი ეს კოპალა მოუკლათო ღვთისშვილებს. ხოდა ეს დამბადებელმა გაიგო, მოიწვია მთელი ფშავ ხევსურეთის ეს ღვთისშვილები და უთხრა, რომ აი ეგეთ რამეს უპირებენ თქვენ კოპალასა და უნდა დევებს შეებრძოლოთო ერთ-ერთი თქვენგანიო. ვინ შეებრძოლო, ვინ აუდა, ვინც აი ამ 12 ფუთიანი კინასო ქვეშ კარს გაუტარებს. ხო და იახსარმა აწია ესა და იახსარს მიულოცა. ეხლა კურთხევას ეძახიან მაშავ ერთმა მისა კურთხევა კოპალას დევებთან ბრძოლისა და იმას იახსარს. და ამ იახსარმა ესეც გრძელი ლეგენდა ახლავს.
ხრობა რომ დავიწყოთ შორსა ვიყვან საქმე და ახლა კოპალამ რომ შავხევსურეთი დევებისგან გაათავისუფლა ეს ხომ მთელი მისი სათმოა რა და თუშეთში დევები არ არიან და როგორ ჩანს იმ დროს არც შემოდიოდა კოპალას საქმეში იგი რა მაინტერესებს როი ძახიან ეს დევები და რაღაც ეს ცოტა ისეთი დიდი ტანის რამე ცალკე ხალხი იყო თუ ეს უბრალოდ რაღაც გადმოცემა იყო სვანეჩიც ისა არა ტყეში დევები ცხოვრობენ ამ მე დიდი ტანის ადამიანებზე ლაპარაკი არ არის რაღაც ინგლისურად ალბათ დიდი ტანის ადამიანებზე თუ ამ ბანჯგულიანები არიან ხორში თვალი ბუტრუკები რაღაც დიდი ტიანები არიან ეს ალბათ უკვე იმის ლეგენდების ის არის ნაყოფი თორემ ალბათ რაღაც ჯიშია შეიძლება სამხი იყო სხვა ჯიში შეიძლება მძლავრებიც იმიტომ რომ დევების ნასახლარებს რომ უჩვენებენ იქ არის სულიად სხვა სამშენებლო ისა ვებერტენოფები აი ამ შენობებით არის მაშინ ისიც ეს რა ციხე რომელიც ციხე არის ციხე გორი და სად არის ეს შავში ორი ციხე გორია შავში ერთი უკანაფშავისა და შუაფხოს საზღვარზე და ერთი არის ფშავისა და ხევსურეთის საზღვარზე ლეგი გადმოცემის თანახმად იქ იყო კოპალასა და დევების შეჭრი იქ არის ირემთკალო და ამ ირემთკალოსთან არის კოპალას საბოცავი ირემთკალოობა საფულში მარტივდება შეიძლება დახვდეთ და ეს რო თქიდებაცა და იქ არის მოგებული იმით სიტის ქვებით მოგებული მოედანი და ეს მოედანი იმიტომ მოაგესო რომ მე ხელმეორედ უნდა გამართულიყო ის შეჯიბრი დევებისა და კოპალასი უკვე იმის იურის ხევის ხეობიდან გადავიდნენ დევები ახლა ის ციხეგორელები დევები ხო დაამარცხა კოპალა ხო და ახლა ივრის ხევის ისინი უნდა შეერთნენ კოპალასა და ოშროყინა ყოფილა ასეთი დევი ერთი ძალიან მძლავრი ხო და ამ დევებმა ეს მოედანი დააგეს რომ იმ ოშროყინას თავისი სიმძიმით ფეხები არ დაფრონა და წერ ქვის როლისას